უამრავი ქალი ბიზნესის მართვის სადავეებთან ანაზღაურებას შორის მხოლოდ მცირე გენდერული სხვაობა და სამართლიანი დეკრეტული შვებულება. ეს ყველაფერი თავს ნორვეგიაში იყრის, ქვეყანაში, რომელიც ქალებს დასაქმების საუკეთესო შესაძლებლობას თავაზობს. ათბალიანი შკალიდან ნორვეგიამ რეიტინგის პირველობა 7.1 ქულით დაიმსახურა. მას მცირედით ჩამორჩება ისლანდია და მისი შედეგი 6.53 ქულით განისაზღვრება. შემდეგ კი პოზიციებს ნიდერლანდები და ფინეთი ინაწილებენ. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის უახლესი კვლევა ცხადყოფს, რომ ქალთა კარიერულ განვითარებაზე ყველაზე მეტად ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნები ზრუნავენ. ნორვეგიის მაგალითზე უნდა ითქვას ისიც, რომ ქალების ჩართულობა პოლიტიკასა თუ ეკონომიკაში, ასევე მათ მიერ აღმასრულებელი თანამდებობების დაკავება განსაკუთრებით ზრდადი ბოლო 5 წლის განმავლობაშია და ეს დინამიკა ცხადია, განგრძობადია. EIGC-ის კვლევის თანახმად, მაღალი რანგის თანამდებობების მქონე პირებს შორის 53% სწორედ ქალები შეადგენენ. ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის მონაცემები ასევე აჩვენებს, რომ 65 წლამდე ნორვეგიელი ქალები სამუშაო ძალის ნახევარზე მეტს, თითქმის 60% შეადგენენ. ხაზგასასმელი ფაქტორია ანაზღაურების მხრივ გენდერული სხვაობაც. მიუხედავად იმისა, რომ ამ დრომდე ანაზღაურების თვალსაზრისით აბსოლუტურ გენდერულ თანასწორობამდე არც ერთ ქვეყანას არ მიუღწევია ცალსახა, რომ ნორვეგიას ამხრივ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაჩვენებელი აქვს და მხოლოდ ისლანდიას ჩამორჩება. საერთო ჯამში უნდა აღნიშნოთ, რომ ევროკავშირის ინსტიტუტებმა ბოლო წლების განმავლობაში კიდევ უფრო აქტიურად დაიწყეს საკუთარი პოლიტიკური ინსტრუმენტების გამოყენება იმ მიზნით, რომ რაც შეიძლება მეტად დაუჭირონ მხარი ქალებს და დასაქმების უკეთესი შესაძლებლობა მისცენ. 2020 წელს ევროკომისიამ გამოაქვეყნა ევროკავშირის გენდერული თანასწორობის სტრატეგია 2025, რომელიც მიზნად ისახავს გენდერული ძალადობის დასრულებას, ანაზღაურების მხრივ გენდერული სხვაობის შემცირებას და ეკონომიკის აბსოლუტურად ყველა სექტორში ქალებსა და კაცებს შორის სრულ თანაბარ უფლებიანობის მიღწევას. გარდა ამისა, 2022 წელს ევროპარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც ევროკავშირის ფარგლებში რეგისტრირებულ მსხვილ კომპანიებს 2026 წლიდან აიძულებს არაღმასრულებელ საბჭოში დასაქმებულ პირთა შორის 40% აუცილებლად ქალები იყვნენ. თუმცა ამ მიღწევების მიუხედავად ევროკომისია აღნიშნავს, რომ რეალობის სრულად შესაცვლელად და დასაქმებულებს შორის აბსოლუტური თანასწორობის მისაღწევად ეს ყველაფერი საკმარისი არ არის და წინ გასავლელი ჯერ კიდევ დიდი გზაა.